მოდი შეიძლება მთლიანად არ გავახსნათ, დავუკავოთ, იმიტომ უბრალოდ ხო გვჭირს. აი ასე. ასე ჩემო საყვარელო. აბა ასე, ანუ ეხლა ამ ხედით დავიჭირეთ ბავშვი. არა, კარგად გეჭირებთ, მკოცრად ამ ხედით დავიწყოთ ეგ. ეს დავიდეთ პერმ. აი მოხდეს ქვემოთ. აი ასე. ცოტა უკან გადაიწიეთ, რომ მე სამუშაო ადგილი მქონდეს. აი ასე. ანუ ჯერ აქეთ გავაკეთებ, მერე შევინაცვლებთ ხელებს იქით და შემდეგ იქით გავაკეთებთ. არა. კაია, კარგად ორივე ვერ დაბრუნდეთ. მე ჩემი პატარა გამქვიაო. აი. რა ლამაზი თალები მაქვო, ანუშკი? ანუშკი? მორჩა. სიო. დააბეჭდი მამას. ჩემ შვილს ისე კეთილად მაყვალებდა. კარგი გოგო ხარ ძალიან. ისე იხმაროდა ხოლმე ისე თამაშ თამაში. ეხლა მეორე მხარეს გავუშვით ბაბას არ უნდა გავუშვით. გამოვა მშრალ საფრთხე. არა ჩემო ლამაზო, არა ჩემო თათუნა. აბა რაო რა. აბა. მორჩა, მორჩა დაადეთ აქ ეს. აჰა, ჩო. აი, როგორ გავაბრაზეთ ვაიმე, გავაბრაზეთ. აჰა, აჰა. всё, всё, всё. მორჩა, ავუწიეთ და გეტყვით რა უნდა. არ იზამს მაგას არ იზამს. გავუშვით და დაიცადე აქეთ ცოტა მშრალ ანა всё, всё, всё. არა, ჩემო ლამაზო, არა, ჩემო საყვარელო. არა გამოგე. არაფერს და.